ნავთობი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ბუნებრივი რესურსია, რომელიც გადამწყვეტ როლს თამაშობს ყველა სფეროში. Საწვავის ტრანსპორტირებიდან დაწყებული კოსმეტიკური საშუალებებით დასრულებული. სწორედ ამიტომ მსოფლიოში არაერთი ქვეყანა ნავთობის მარაგების ნაციონალიზაციას ახდენს, რითაც მთავრობები უფრო მეტად აკონტროლებენ ნავთობის რეზერვებს და შემოსავლის დამატებით ნაკადებზე წვდომასაც ახერხებენ. პრაქტიკაში ნაციონალიზაცია სწორედ ეროვნული ნავთობკომპანიის შექმნას და ქვეყნის ენერგეტიკული საქმიანობის კონტროლს გულისხმობს. და მაინც, რომელია მსოფლიოს უდიდესი და გავლენიანი სახელმწიფო ნავთობკომპანიები. ეროვნული ნავთობკომპანიები გლობალური ენერგეტიკული სექტორის მთავარი ძალაა, რომელიც დედამიწის ნავთობის მარაგების დაახლოებით 3/4-ს აკონტროლებს. ბევრი ასეთი კომპანია Fortune Global 500-ის სიაში გვხვდება, რომელიც შემოსავლების მიხედვით მსოფლიოს 500 უდიდესი კომპანიის რეიტინგს მოიცავს. ამ სიიდან 2 უდიდესი კომპანიის, Sinopec გრუპის და China National Petroleum Corporation-ის სამშობლო ჩინეთია. ორივე კომპანია ნავთობპროდუქტების ზედა და ქვედა დინების პროცესებში მონაწილეობს. ზედა დინება მოიცავს ნავთობის ძიებას და მოპოვებას, ხოლო ქვედა მის გადამუშავებას და განაწილებას. როგორც წესი, ნავთობკომპანიებიდან ბევრი საფონდო ბირჟებზეა წარმოდგენილი. Sinopec-ი მაგალითად შანხაის, ჰონგ-კონგის, ნიუ-იორკისა და ლონდონის ბირჟებზე გვხვდება. როგორც ეკონომისტები განმარტავენ, ნავთობკომპანიებისთვის საჯარო გამოჩენა შესაძლოა ეფექტური სტრატეგია აღმოჩნდეს, რადგან ამ გზით კომპანიებს საშუალება ეძლებათ მოიზიდონ კაპიტალი ახალი პროექტებისთვის და მეორე მხრივ სამთავრობო კონტროლის შენარჩუნება კვლავ ძალაში დარჩას. მაგალითად, Sinopec-ის შემთხვევაში აქციების 68%-ს ჩინეთის მთავრობა ფლობს. ასევე საუდი არამკო სახელმწიფო მფლობელობაში მყოფი უკანასკნელი ნავთობკომპანია იყო, რომელიც სწორედ ამ სტრატეგიას მიჰყვა და 2019 წლის თავდაპირველ შეთავაზებაში ბიზნესის 1.5% საწყისი პირველადი საჯარო შეთავაზებისთვის განათავსა. შედეგად, თითო აქციაზე დაახლოებით 8.53 მილიარდი დოლარით, არამკომ 25.6 მილიარდი დოლარი გამოიმუშავა, რაც ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ პირველად საჯარო შეთავაზებას წარმოადგენს. იმის გამო, რომ სახელმწიფო ნავთობკომპანიები პირდაპირ კავშირში არიან თავიანთ მთავრობებთან, ისინი ზოგჯერ შეიძლება გეოპოლიტიკური კონფლიქტების მიზეზიც გახდნენ. მაგალითად, ნიკოლას მადუროს სადავო პრეზიდენტობამ გამოიწვია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სანქციების დაწესება ვენესუელას მთავრობის, ცენტრალური ბანკისა და ნავთობკომპანიის Petroles de Venezuela-ს წინააღმდეგ. ამ სანქციების ზეწოლა განსაკუთრებით საზიანო აღმოჩნდა Petroles de Venezuela-სთვის. 2016 წლიდან ნავთობკომპანიის ყოველდღიური წარმოება შემცირდა. შედეგად ვენესუელასთვის, სადაც ნავთობის 95% ექსპორტზე გადის, ეკონომიკური პერსპექტივები სულ უფრო მძიმე ხდება. ისეთი ნავთობკომპანიების სიაში, რომლებსაც ამერიკის მიერ დაწესებული სანქციები ეხებათ, გვხვდება რუსული როსნეფტი და ირანის ნაციონალური ნავთობკომპანიაც. როსნეფტს ამერიკის შეერთებული შტატების სანქცია 2020 წელს ვენესუელას ნავთობის ექსპორტის ხელშეწყობის გამო დაუწესდა, ხოლო ირანის ნავთობის ეროვნული კომპანია მიზნად ისახავდა ირანის ისლამური რევოლუციური გვარდიის კორპუსის ფინანსურ დახმარებას. საგულისხმოა კიდევ ერთი ბუნებრივი ფაქტორიც. დანარჩენი ინდუსტრიის მსგავსად, სახელმწიფო ნავთობკომპანიებიც განიცდიან კლიმატის ცვლილებების შედეგებს, რაც დრო გადის, ბევრი მთავრობა ცდილობს დააბალანსოს ქვეყნის ეკონომიკური ზრდა და გარემოს დაცვასაც შეუწყოს ხელი, თუმცა ორივე ერთად იშვიათად ხერხდება. მაგალითად, ბრაზილია უკვე აღმოჩნდა ამ დილემის წინაშე. ქვეყნის პრეზიდენტი ჯაირ ბოლსონარო კრიტიკის ქარცეცხლში მოხვდა კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებული უარყოფითი პოზიციის გამოხატვის გამო. ხოლო 2020 წლის დეკემბერში ბრაზილიის ნავთობკომპანია პეტრობრასმა პირობა დადო, რომ დაახლოებით 10 წლის ვადაში ნახშირბადის ემისიას 25%-ით შეამცირებს. ამ დაპირებით პეტრობრასი შეუერთდა სახელმწიფო ნავთობკომპანიების მზარდსიას, რომლებმაც საზოგადოების წინაშე ვალდებულებები აიღეს. კიდევ ერთი მაგალითია მალაიზიის მთავრობის მფლობელობაში არსებული პეტრონასიც, რომელმაც გასული წლის ბოლოს გამოაცხადა, რომ 2050 წლისთვის ნახშირბადის ნულოვანი გამოყოფის მიღწევას აპირებს. გეოპოლიტიკური კონფლიქტების, ეკოლოგიური პრობლემებისა და ფასების რყევების გარდა, სახელმწიფო მფლობელობაში მყოფ ნავთობკომპანიებს სავარაუდოდ 10 წლეულების განმავლობაში უფრო მკაცრი გარემო შეექმნებათ. მაგალითად, პეტრონასისთვის 2050 წლისთვის ადებული ვალდებულებების შესრულება მნიშვნელოვან ინვესტიციებს მოითხოვს, ხოლო ჩინეთის ნავთობკომპანიებს უფრო მოუკლებადიან საფრთხესთან აქვთ საქმე. 2020 წლის ნოემბერში დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის ბრძანების თანახმად, ნიუ-იორკის საფონდო ბირჟიდან ჩინეთის 3 სატელეკომუნიკაციო კომპანია ჩაიხსნა, თუმცა ბრძანება ამით არ სრულდება. ანალიტიკოსების პროგნოზით, ბირჟიდან შესაძლოა მალე ისეთი ნავთობკომპანიას გაქრეს, როგორიც არის Sinopec-ი, რადგან მას ჩინელ სამხედროებთან კავშირს ედავებიან.